მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, პროგნოზები, რჩევები ტაროსგან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მოდით აბა, რა რჩევა აქვს ტაროს თქვენთვის იმისათვის, რომ ურთიერთობა დალაგდეს. საუბარი მაქვს პირად ურთიერთობაზე. ანუ რჩევა ტაროსგან ურთიერთობის დალაგებისთვის. ვნახოთ. რჩევა ტაროსგან ურთიერთობის დალაგებისთვის. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება გამოგადგეთ ეს ინფორმაცია თქვენ, ვინც მიყურებთ ახლა. ვნახოთ, რა რჩევებს მოგცემთ ტარო ურთიერთობის დალაგებისთვის. ნახოთ, რა რჩევას მოგცემთ, რა რჩევებს პირველი და მეორე ვარიანტისთვის. ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. პირველი ვარიანტი. ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ურთიერთობას. ურთიერთობა, რომელიც გადაიზრდება რაღაც ძალიან ისეთი მძიმე ტვირთი, ძიმე ტვირთს წარმოადგენს თქვენთვის. ეს არის დიდი გრძნობა, მაგრამ თავს ვერ აღწევთ ამ გრძნობებს, იმიტომ რომ თქვენ გიყვართ ეს პიროვნება მთელი სულით და გულით. არადა იმასაც ხვდებით, რომ ეს პიროვნება აბსოლუტურად გმართავთ თქვენ ყველანაირად. თქვენ ხართ მისგან მართული. აი ეს არის ზუსტად დემონი. დემონი სხვა კი არაფერი არ არის. კუდიანი და ბეწვებიანი კაცი კი არ არის მართლა. დემონი არის ყველაფერი ის, რაც ჩვენ გვმართავს, რაც ჩვენზე ბატონობს, რაც ჩვენ გვაძლევს მიმართულებას. გესმით, რომ აი თავისი ჭკუით გვმართავს. აი თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ აი ამ ეგრეთ წოდებული დემონის მიერ მართული. თქვენი მოთმინება ჩანს უსაზღვრო მოთმინება, მაგრამ რისთვის ითმენთ, მე არ ვიცი. რისთვის ითმენთ, აბა მოდით ვნახოთ თქვენი მოლოდინი. თქვენი მოლოდინი ამ ურთიერთობაში. თქვენი მოლოდინი ამ ურთიერთობაში ვნახოთ. თქვენი მოლოდინი ამ ურთიერთობაში. ტარომ დაიჭირა კონკრეტული ადამიანების რაღაც ცხოვრება აშკარად და უკავშირდა მათ ინფორმაციას და ჩანს, ესე იგი, თქვენი მოლოდინი და დიდი მოთმენა, თმენის რაღაც პროცესში ხართ და ფიქრობთ, რომ აი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ, ჩემო კარგო. და თქვენი სინდისი, თქვენი მორალი არ გირჩევთ იმას, რომ მიატოვოთ ეს ადამიანი და თქვენი გზით წახვიდეთ. აი რაღატომღაც ამას ვერ აძლევთ, ამის უფლებას თქვენს თავს ვერ აძლევთ, რომ ზურგი მიაქციოთ, ზურგი შეაქციოთ ამ პიროვნებას. თითქოს ისიც მოგწონთ, რომ მასზე ხართ დამორჩილებული. გველს მახშობელა, გველს როგორ არის, გველს თავისი მახშობელა ურჩევნიაო. თუ რაღაც მაგდაგვარი, ხო იცით ეს გამოთქმა? გველს თავისი მახშობელა ურჩევნიაო. რაღაც აი თქვენ თითქოს მიეჩვიეთ მისგან აი ასეთ მოქცევას, რომ ის გაძლევთ, ის არის თქვენი ცხოვრების მართველი. გესმით? თქვენ თქვენი ცხოვრება ფაქტიურად არ გაგაჩნიათ. ის არის თქვენი ბატონი, ის არის თქვენი, თქვენ ხართ მისი მონამორჩილი. გესმით? აი კარგად გამიგეთ რა. ყველაფერს უსრულებთ, გიყვართ, უსაზღვროდ გიყვართ და აი ამ სიყვარულს აი ასე გამოხატავთ. მაგრამ რამდენად როგორ გიფასებთ აბა ის ამ გრძნობას? ვნახოთ, როგორ გიფასებთ ის ამ გრძნობას, როგორ გიფასებთ.
ის გიფასებთ ამ გრძნობას ისე, როგორც მას ეს გაზდის. გესმის? მშვენ მას მშვენივრად გამოზდის და სარგებლობს ამითი. Და გიფასებთ ახლა რა. ის იმაზე არც კი ფიქრობს, რომ თქვენ დაგიფასოთ ეს. ის ამითი სარგებლობს ამ ურთიერთობით. თქვენ იმყოფებით რაღაცა წარსულის რაღაცა ჩარჩოებში გამომწყდეული, აი რაღაცა ლიბრი გაქვთ თითქოს თვალებზე გადაკრული და აი მინდა გითხრათ რა შემოკარგო, რომ თქვენ თუ გამოხვალთ იცით, აი ამ მდგომარეობიდან, თქვენ თუ გამოხვალთ, თქვენ გელოდებათ ბედნიერება. დიდი ბედნიერება, დიდი ბედნიერება გელოდებათ. Რას ელოდებით თქვენ აი ამ ურთიერთობისაგან? ამ ურთიერთობისგან თქვენ ელოდებით რაღაცა ბედნიერებას და რამდენად რეალურია ეს ბედნიერება? აბა ვნახოთ. რამდენად ბედნიერია, ბედნიერების მომტანია. არა, შემოკარგო. ეს პირიქით თქვენ გიბიძგებთ, იცით რისკენ. ჯერერთი ეს უპერსპექტივო ურთიერთობაა, ამას არ აქვს პერსპექტივა, თუ გინდათ აგერ შევეკითხოთ, რამდენად აქვს პერსპექტივა ამ ურთიერთობას. ილუზიაში ყოფნა. თქვენ ილუზიებში იმყოფებით, აი ნახეთ, გაჩვენებთ. თქვენ იმყოფებით ილუზიებში, რომ შეიძლება აი ამ ურთიერთობიდან მიიღოთ რაღაც. არა, შემოკარგო, არა. ეს არის უპერსპექტივო ურთიერთობა და პირიქით გიბიძგებთ ეს, რომ მოხვიდეთ აზრზე და განაგრძოთ თქვენი ცხოვრება. და თქვენ ცხოვრებას თუ განაგრძობთ თქვენი გზით, აი ნახეთ, თუ თქვენ გამოხვალთ აი ამ ურთიერთობიდან, თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. ვიდრე ეხლა ხართ. ეხლა თქვენ ხართ გრძნობების ტყეობაში. აი ეს არის. ზუსტად რომ აღწეროთ თქვენი მდგომარეობა. თქვენ ხართ გრძნობების ტყეობაში. კარგით, ეხლა მოდით ვნახოთ, რას გირჩევთ თქვენ. მოდით აქვე ამოვიღოთ. რას გირჩევთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობაში? რას გირჩევთ? ეს იგი რჩევა ტაროსგან ურთიერთობის დალაგებისთვის, ხო? ურთიერთობის დალაგებისთვის. რას გირჩევთ თქვენ ტარო? თქვენ ტარო გირჩევთ იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ თქვენი ჯანმრთელობა პირველ რიგში, იმისათვის, რომ თქვენი ჯანმრთელობა შეინარჩუნოთ, თქვენი ფსიქიკა შეინარჩუნოთ. თქვენ შეიძლება ამ ურთიერთობიდან დაგემართოთ ფსიქიური აშლილობა. გესმით? და თქვენი სხეულის რაღაცა პრობლემები შეიძინოთ. ამიტომ აუცილებლად უნდა განთავისუფლდეთ ამ ურთიერთობიდან. აუცილებლად. ურთიერთობის დალაგებას როგორ ხედავს ტარო? აი ამ ურთიერთობის დალაგებას ისე, როგორც თქვენ სულს უნდა. ეს არ არის. ეს ურთიერთობა დალაგებული არის მისთვის, თორე თქვენთვის არა. გესმით? ის მშვენივრად გრძნობს თავს, მაგრამ თქვენ არა. რჩევა ტაროსგან ურთიერთობის დალაგებისთვის. აი ნახეთ. ურთიერთობის დალაგებას აი ასეთნაირად ხედავს ტარო, რომ თქვენ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. თქვენ გეუნებათ მფარველი ანგელოზი. გეუნებათ მფარველ ანგელოზი მომყევი, მაგრამ თქვენ ზურგს აქცევთ. ხომ გესმით? ყური დაუგდეთ თქვენს მფარველ ანგელოზებს. ასეთია რჩევა ტაროსგან. ეს იყო პირველი ვარიანტის არჩევა, ასე ვთქვათ. ამ ვარიანტს, აი ამ ურთიერთობას დალაგება არ უწერია, ვინაიდან ეს არის ცალმხრივი და ენერგოვამპირული ურთიერთობა. ანუ ენერგოვამპირია მეორე პიროვნება, რომელიც სარგებლობს თქვენი ენერგიებით. აქ ურთიერთობის დალაგებაზე საუბარი ზედმეტია. პირიქით რჩევას განსაზღვრეთ და არ უფრო თქვენ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. თუ თქვენ გახვალთ ამ ურთიერთობიდან, თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება და მე გაჩვენეთ კიდევაც, რაც არის ეს ბედნიერება. როგორიც იქნება. ეს იყო პირველი ვარიანტი. ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტ. მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს ტარო? ასე იგი, რა რჩევებს მისცემს მეორე ვარიანტს ურთიერთობის დალაგებისთვის? ვნახოთ აბა. რა რჩევები აქვს ოშოცინ ტაროს მეორე ვარიანტისთვის ურთიერთობის დალაგებისთვის? აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი. ურთიერთობის დალაგებისთვის. რჩევა
ტაროსგან ურთიერთობის დალაგებისთვის. ჯერ ვშლი, ესე იგი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, ხო? ჯერ დავანახოთ ტაროს თქვენი ურთიერთობა მეორე ვარიანტი. აქაც რაღაც მსგავსი ინფორმაცია წამოვიდა, ინახეთ პიროვნება, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, შეხედეთ. ეს არის ადამიანი, რომელიც რაღაცა პოლიტიკას ატარებს თქვენთან მიმართებაში, სინამდვილეში არის სხვა, მაგრამ შენი რაღაც აქვს მორგებული ძალიან ისეთი კარგი მომღიმარი და თქვენთვის სასიამოვნო ნიღაბი. თქვენ ამ ურთიერთობაში ვერ გრძნობთ თავს კარგად, შებოჭილობას გრძნობთ, თუმცა ყველაფერს აცნობიერებთ. ყველაფერს ძალიან კარგად ხედავთ. თქვენი გრძნობები არის უკვე ძალიან რაღაცნაირი დიდი გრძნობები გაგაჩნიათ ამ პიროვნების მიმართ, მაგრამ რა ხდება, იცით, რაღაც თითქოს აი ისეთ ბურანში იმყოფებით, რა ქნათ, არ იცით, აბსოლუტურად აი თქვენს ირგვლივ არის შემოხვეული აი ეს რაღაცა ნისლი გრძნობების, აცნობიერებთ ყველაფერს, თითქოს მესამე თვალიც გაქვთ განვითარებული მშვენივრად კარგად, მეექვსე ენერგეტიკული არხი, მიუხედავად ამისა თქვენ ხართ აი ამ გრძნობების ტყვეობაში. ესე იგი, თქვენ გინდათ ამ ურთიერთობის დალაგება? ნახოთ, ნახოთ რა, რამდენად შეგიძლიათ, რამდენად არის შესაძლებელი ამ ურთიერთობის დალაგება. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის დალაგებას. ამ ურთიერთობის დალაგებას. Ну, რაღაცა უნდა მოგვარდეს ამ ურთიერთობაში, რაღაცა უნდა გავიდეს ამ ურთიერთობიდან, რაღაცა უნდა მოწესრიგდეს ამ ურთიერთობიდან. პირველ რიგში რა? მოდით ვნახოთ, აი ეს ნიღბიანი ადამიანი რა უნდა ამ ნიღბიან ადამიანს. აქ არის ცეცხლოვანი ენერგია, რომელიც მიწიდან იღებს აი ამ ენერგიას. ცეცხლოვანი ენერგიები მუშაობენ და რომელსაც თქვენ მიყავხართ რაღაც ისეთ, რომელსაც მიყავხართ თქვენ რაღაც ისეთ, შეიძლება ითქვას თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს, რომ ეს თქვენი არ არის, ეს თქვენი ურთიერთობა. თქვენ ძალიან გინდათ, რომ ეს ურთიერთობა დალაგდეს. ძალიან ეს პიროვნება გიყვართ, მაგრამ არ არის ისეთი, როგორც თქვენ გინდათ, როგორც თქვენ გჭირდებათ, თქვენს მომავალს რო სჭირდება. ნახოთ აბა, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივასთან დაკავშირებით რას ფიქრობს ეს პიროვნება, რას ფიქრობს თქვენი ურთიერთობა. აი ნახეთ, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივასთან დაკავშირებით, თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით, საკმარისია, რომ დააპიროთ ამაზე საუბარი და მისი აჭრა ეგრევე თვალნათლივია. ეგრევე მისი აგრესია მოდის. და პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ იბრძვის ამ თავისი თავისუფლებისთვის. და მას აწყობს ეს ურთიერთობა ისე, როგორც არის დღეს. მას აწყობს თავისუფლების მოყვარე ადამიანი და რატომაც არა აწყობს. და აბა ვნახოთ, თქვენ თუ გაწყობთ ეს ურთიერთობა, მე ვიცი თქვენ არ გაწყობთ, თქვენ გინდათ, არა, ჩემო კარგო, თქვენ გინდათ, აი ნახეთ, თქვენ გინდათ აი ესეთი, რომ დაალაგდეს ეს ურთიერთობა ისე, როგორც თქვენ გინდათ, დაოჯახებით, ურთიერთ გაგებით. ეს არის როგორი ურთიერთობა, იცით, თქვენ გრძნობთ. თქვენ გრძნობთ სიყალბეს ამ ურთიერთობაში. თქვენ გრძნობთ ამ პიროვნების მხრიდან რაღაც, რომ ისე ვერ არის, როგორც თქვენ გინდათ. ესე იგი, როგორც ხედავ პირველ ვარიანტშიც, რა თქმა უნდა, ესე იგი, თემა ასეთია, არჩევა ტაროსგან ურთიერთობის დალაგებისთვის. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ ურთიერთობებზე, რომელიც არის დასალაგებელი, ხო ესეა? პირველი ვარიანტიც ისეთი იყო, სადაც პასუხი მოგცათ ტარომ, რომ საერთოდ უნდა გახვიდეთ იმ ურთიერთობიდან. და მეორე ვარიანტი არის მოსაწესრიგებელი. რა ეხლა გეტყვით, აბა ვნახოთ, რა შეიძლება მოწესრიგდეს ამ ურთიერთობაში. ო, კარმული ურთიერთობა ყოფილა, ჩემო კარგო, ეს კარმული ურთიერთობა, მტკივნეული ურთიერთობა. აქ, ნუ, რა შეიძლება გაკეთდეს? ლოცვა, ლოცვები, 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 წარსული სულებისთვის, გარდაცვლილთა სულებისთვის.
და ამ პიროვნების გამოსწორებისთვის, მოდით ეს პიროვნება აბა ვნახოთ, ამ პიროვნების ფსიქოემოციური მდგომარეობა რა შეიძლება ამ პიროვნებას. ამ პიროვნებას აინტერესებს მარტო სექსი, ლოგინი, აი რაღაცა ხორციელი სურვილები და ესე იგი ამ პიროვნების მენტალური მდგომარეობა ვნახოთ. ამ პიროვნების მენტალური მდგომარეობა ერთად შემოამოვიდა აი ასეთი საჭიროებს მისი ენერგეტიკული ენერგოინფორმაციული ველი აბსოლუტურად გასუფთავება, საშინელი დაბინძურება ხდება და ის მიიღებს კიდევაც ამ გასუფთავებას. მიიღებს ამ გასუფთავებას აუცილებლად რაღაც განსაცდელი დაატყდება თავს მას. ამ პიროვნებას და აი ამ განსაცდელით არის შანსი, არის პერსპექტივა, რომ ეს ადამიანი გასუფთავდეს სულიერად, მენტალურად, ფიზიკურად და ნახოთ აბა პერსპექტივა, რომ დადგეს ეს პიროვნება თქვენს მიმართ ისე, როგორც თქვენ გინდათ. პერსპექტივა. პერსპექტივა არის. არის პერსპექტივა. აბა ვნახოთ, ამოვიდა თავგადასავლის მოყვარული ადამიანი, რომელიც დგავს ისეთ ნაბიჯებს აი დათმობაზე, დათმობა. რაღაც კომპრომისის არკანი ამოვიდა აქ. ერთი წამი დავანთოებს, თორე ქრება. კომპრომისის არკანი ამოვიდა. და აბა ვნახოთ, კი ბატონო, დაუთმობთ. კი. კი ბატონო, დაუთმობთ, გაატარებთ მის ამ სიყალბეს და შედეგად რას მიიღებთ? შედეგად რას მიიღებთ? შედეგად მიიღებთ შენელებას, ესე იგი, აი ამ პროცესი თქვენი ურთიერთობა შენელებულად მიდის, მაგრამ თქვენ მიაღწევთ მაინც იმას, რასაც რაც გინდათ ამ ურთიერთობაში. მაინც აღწევთ, თუმცა დაბინძურებულია ირგვლივ ენერგეტიკა თქვენს, აი ამ ურთიერთობაში ენერგოინფორმაციული ველი არ მომწონს, დაბინდული ფერებია, ეს არ არის ნათელი ფერები, მაგრამ მაინც ჩანს. აბა ვნახოთ, თქვენი ურთიერთობის და თქვენი ურთიერთობა დაოჯახებით. აბა ვნახოთ, დაოჯახვის პერსპექტივით. აბა ვნახოთ, დაოჯახების პერსპექტივით. თქვენ იბრძვით ამისთვის. თქვენ ხართ მეამბოხესული, რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ თქვენი ურთიერთობა, როგორც აი ასე აი რა საინტერესოა, თქვენი მეამბოხესული ესე ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა ამ ურთიერთობიდან მიიღოს ის, რაც უნდა. აი ნახეთ, გამარჯვება. ზეიმი. თქვენი ზეიმი, აქ არის დიდი პერსპექტივა, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქს ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. და აბა მოდით ვნახოთ, რას გირჩევთ თქვენ ტარო. გირჩევთ თქვენ აი ამ ბრძოლას, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. Ну, წარმატება ჩანს აქ რაღაცა, მაგრამ იცით რა, როგორი რაღაცა, ეს არის წარმატება, რომელიც უმტკივნეულოდ არ მიიღწევა. გესმით? უმტკივნეულოდ არ მიიღწევა, არ მიიღწევა. შეიძლება თქვენ დაზარალდეთ რაღაც გარკვეულ წილად, მაგრამ აღწევთ წარმატებას. აღწევთ თქვენ იმას, რაც თქვენ გინდათ. კიდევ გეუბნებით, უმტკივნეულოდ, ანუ სულიერი ტკივილი იქნება თუ ფიზიკური ტკივილი, აი ამის გარეშე ეს ამბავი ვერ იქნება. გესმით? მიხვდით ხო, რასაც ვამბობ. ესეთი იყო მეორე ვარიანტი. აი ესეც რჩევა ტაროსგან ურთიერთობის დალაგებისთვის. ორი ვარიანტი გაიშალა ოშო ძენ ტაროს ტაროდან. მოგაწოდეთ თქვენ ინფორმაცია. ვიღაცებზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცებზე არა. თქვენ თვითონ გააკეთეთ დასკვნა ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს იყო, ალბათ დიდი ალბათობით მასზე ვსაუბრობდი, ხომ გესმით? ვის სიტუაციასთანაც უფრო ახლოს მივიდა აი ეს ინფორმაცია, ეს ორი ინფორმაცია. კიდევ შეგახსენებთ, ოშო ძენ ტარო გაიშალა ორ ვარიანტად. რჩევა ტაროსგან ურთიერთობის დალაგებისთვის. ღმერთ მაქნას, რომ გაჭრას აი ამ რჩევამ, უფრო სწორად გაიზიაროთ ეს რჩევა, ეს მხოლოდ თქვენთვის არის, ტარო ჩვენ გვაფრთხილებს, რომ ამ ადამიან სიტუაციაში მოვიქცეთ ასე და ასე.
მოკლედ აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ეს საჯარო გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ესე იგი ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, იქ არის მოცემული აპლიკაციები, რომელი აპლიკაციითაც გინდათ, ვიდეოს არის საშუალებით დაგირეკავთ და გავისაუბრებთ. ასეთი მომსახურება პერსონალურად ტაროს გაშლაზე მაქვს საუბარი, არის ფასიანი. აი ამ კონკრეტულ საკითხებზე გავისაუბროთ პირადად. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას და ურთიერთობის დალაგებას. მომავალ შეხვედრამდე.